გუნდია ეს მოთამაშე, რომელიც ერთი წლით ადრე ყავდა, მაშინ ბესიკ ლეჟავა წვრთნიდა გუნდს და მაშინ თამაშობდა სწორედ რაშჩი, მანამდე ნათამაშები აქვს ასტრალის რიგებში. ნახოთ აბა. ჩავ მაისურებში არიან რაშის კალათბურთელები და არა გამოიტანა პერიმეტრზე ბურთი, შორეული ძალიან ტყორცლა და ჰო! აბა სტრაფი შეტევა თუ გამოვა. ისევ ის არის ბურთი და არ მარტივად რა თქმა უნდა არ გაუჭირ კიდეც ერი და ამ შემდეგ უკვე წაგებათ თესეუსთან. კარგია ნინოა. აი ეს რაშის გამო ქულაში. კი. რაცაც დათო იძახის დაიწყო პირველივე ტურიდან. აქ მილიგანის კარგი მოქმედებები. ნინოა მებრძოლი. აქ მშვენივრად. კი. ჩაგდება ვეირზე და აქ ის მეფობს. დებული ბურთი იყო ეხლა ეს. ფორმაში შესვლა, რაშს ძალიან წარადგება, მრავალმხრივი მოთამაშეა. რა კარგი ხარობს. კოსტავას ჩაგდებული აქვს პირველ ტაიმში სამქულიანი. არის შარშან წინგელ სეზონზე საუბარი, ერთეული მეგობრებო. აქ ენდვანი მაზიაშვილის. გაკი. სამიანი? და ჩააგდო. თამაშება. კარგი გადაცემა გაგზე, და ჩაუჭრა ეს ტილმანი იყო ყურადღები და გაფრინდაშვილი აიღებს სავარაუდოდ ოთხ ქულას, ასეც არის. ეირი. დაუტრიალდა და აქ დამატება. მეირი ხსნის და ათავსებს. ონი. გენეიშვილის საშუალო არა ჩავარდა. ზაქრაძე. გაკი, ბრავო, ბრავო, ბრავო. აი ეს არის ერთ-ერთი ჰაილაითი ალბათ. კი ბატონო. გაკი. სამიანი? ეს რა კაცია ეს? რა ბედნიერია თავადაც. და მაშინაც გაუფუჭდა დასროლი და ენდვანი. ონი. აბა ეხლა შანსი. და კიდევ ერთი ენდვანი. გაკი ნინოა დადგა, გაუშვა, ჩააგდო. გაფრინდაშვილს. მასპინძლებს და ბენსონი, გოგალაძე და ენდვანი. 77 3 წუთი 59 წამი დარჩენილი დრო. და ვეირის მორიგი ორი ქულა. ტომასს აქვს ქულები ცოტა. არც ეს ჩავარდა, ჰა, მოხსნა და ჩადო, როგორც იტყვიან, ბურთი კალათში ყორსნებში. გაკი კიდე ესვრის. რა ენაღლება? თუმცა მოდი ნუ გავუსწორთ მოვლენებს, ჯერჯერობით იგებს. ბენსონი. წყნარად გაათამაშებენ ბურთს. ვერი აიწია, ჩააგდო. მოკლედ 97-85 ასე გაიმარჯვა რაშმა, ულოცავ ბექაძე უკაცრავად რაშს ამ გამარჯვებას. აი ხო რა, საბოლოოდ ავიბრუნეთ. ულოცავ ამ გამარჯვებას რაშს და მის მთავარ მწვრთნელს.